მოგესალმებით. მშობლების კივრის ლაივი დაიწყო უკვე. დაველოდოთ რამდენიმე ადამიანს, რომ შემოვიდნენ, მაყურებლებს და შემდგომ დავიწყებთ დეტალურად თემაზე საუბარს. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩვენ ვართ ფსიქოლოგები ია ურუმაშვილი და ლელა ჩაკვეტაძე საქართველოს ბავშვთა ჯანმრთელობაზე ზრუნვის ასოციაციიდან და მუშაობთ ჯოენის სახელობის სამედიცინო ცენტრის ფსიქოსოციალურ სამსახურში. ჩვენი სამსახურის მიზანია, რომ გარემო, ან ზოგადად საავადმყოფოს გარემო იყოს ნაკლებად სტრესული ბავშვისთვის, მაქსიმალურად უსაფრთხო და განვითარების ხელშემწყობი. იქიდან გამომდინარე, რომ საავადმყოფოში მოხვედრა და ზოგადად სამედიცინო პროცესები, პროცედურები, რაც გასავლელი აქვს ბავშვებს, დაკავშირებულია სტრესთან და შეიძლება გამოიწვიოს რეგრესიც, ამიტომ ვზრუნავთ მაქსიმალურად, რომ კომფორტული და უსაფრთხო გარემო შეიქმნას ბავშვისთვის. ძალიან ხშირად ხვდებით ხოლმე სამუშაო პროცესში, მხოლოდ ბავშვებთან არ მუშაობთ, მუშაობთ ასევე მშობლებთან და ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე შემთხვევები, როდესაც მშობლებს არ უნდათ ბავშვისთვის იმის თქმა, ან ჯანმრთელობასთან დაკავშირებული ინფორმაციის მიწოდება. შეიძლება მიზეზი იყოს ის, რომ ისინი ძალიან ნერვიულობენ, არ იციან, როგორ მიაწოდონ ინფორმაცია, არ აქვთ, ან ვერ მოძებნიან ხოლმე შესაბამის საჭირო სიტყვებს, როგორ შეიძლება რომ ბავშვს დაელაპარაკონ და აუხსნან, ნერვიულობენ, არ იციან, როგორი რეაქცია შეიძლება ქონდეს ბავშვს და ამიტომ თითქოს თავს იზღვევენ ხოლმე და ბავშვსაც იცავენ, რომ ინფორმაცია არ მიაწოდონ და ამაში ვეხმარებით ხოლმე ჩვენ, იმის გააზრებაში ვეხმარებით, თუ რა მნიშვნელობა აქვს ბავშვის ინფორმირებას და ინფორმაციის მიწოდებას. Და კიდევ ერთი მომენტი არის ხოლმე, რომ ხშირად, როცა პატარები არიან ასაკით ბავშვები, დაახლოებით 5 წელზე ქვემოთ ბავშვებთან, არის ხოლმე მოსაზრება, რომ მაინც ვერ გაიგებენ და რა შეიძლება რომ ავუხსნათ და ვუთხრათ, იმიტომ რომ მაინც პატარაა და ვერ გაიგებს. დღევანდელი ლაივის ფარგლებში სწორედ ამაზე ვილაპარაკებთ, განვიხილავთ თემებს, რატომ არის მნიშვნელოვანი ბავშვებისთვის ინფორმაციის მიწოდება, როგორ უნდა ვესაუბროთ მათ, როგორ უნდა დავეხმაროთ ემოციებთან გამკლავებაში და როგორ მოვამზადოთ მოსალოდნელი სამედიცინო გამოცდილებისათვის. პირველ რიგში შევჩერდები საკითხზე, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი ზოგადად ის პროცესები, რისი გავლაც, ის ეტაპები, რისი გავლაც უწევთ ბავშვებს, როდესაც საავადმყოფოში ხვდებიან, ან უბრალოდ ექიმთან ვიზიტის დროს. ის ყველა პროცედურა უნდა გაიარონ თვითონ და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ინფორმაცია გქონდეთ, თუ რისთვის მოდიან ექიმთან, ან ზოგადად როდესაც ჯანმრთელობის პრობლემებს ვსაუბრობთ და დიაგნოზის გაჟღერებაზე ვსაუბრობთ, ეს არ მოიცავს მხოლოდ რაღაცა დიაგნოზის სახელის თქმას, იმიტომ რომ ანუ მშრალად დიაგნოზის სახელის ცოდნა ბევრი არაფრის მომცემი არ არის, მის უკან დგას ბევრი პროცედურები შეგრძნებებთან დაკავშირებული,
პროცედურების დროს შეგრძნებასთან დაკავშირებული პროცესები, ის სიცოდნე ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვისთვის, თუმცა უმეტეს ეს სამედიცინო გარემო არის ახალი და უცხო ბავშვისთვის. პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ როგორც ჩვენ ყველა ადამიანს უფროსებს ზრდასრულებს, ბავშვებსაც აქვს თავისი უფლებები და ეს არის ის უფლება, რომ ბავშვებს კონდეთ ინფორმაცია თავისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. და როდესაც ჩვენ რაღაცა ინფორმაციას ვუმალავთ ან რაღაცას არ მეუბნებით, ზღუდავთ მის უფლებას, რომ იცოდეს, კონდეს ინფორმაცია. ჩვენ მიერ განხილული მიდგომები ზოგადად, ანუ თუ როგორ შეიძლება ვესაუბროთ ბავშვს და როგორ უნდა მოვამზადოთ, არის უნივერსალური, ანუ არ გამოყოფთ ჩვენ ტიპიური განვითარების მქონე ბავშვებს და სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებს. უბრალოდ ყველა ბავშვთან ინდივიდუალური მიდგომა არის საჭირო მისი ასაკის განვითარების და საჭიროებების გათვალისწინებით. და ამის გათვალისწინებით და ამის საფუძველზე ხდება უკვე მერე ყველა ბავშვთან ინფორმაციის მიწოდებაც და შემდგომი ეტაპების დაგეგმვა და მომზადება. ბავშვის უფლებებზე ვისაუბრეთ პირველი ძირითადი, რაც არის, ეს არის ბავშვის უფლება, რომ იცოდეს თავისი მდგომარეობის შესახებ. მშობელმა რომ არ უთხრას ბავშვს, ანუ ბოლომდე მაინც ვერ იცავს, ანუ ზოგიერთი მშობლის აზრით იცავს ბავშვს და ამიტომ არ ეუბნება, მაგრამ ბავშვი ამ გადმოსახედიდანაც მაინც არ არის დაცული, იმიტომ რომ შეიძლება სრულიად უცხო ადამიანისგან მოკრას, რა ყური თავის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ან უბრალოდ ხშირად უფროსები ჩუმად ვსაუბრობთ ხოლმე ბავშვების მდგომარეობის შესახებ, ოჯახში განიხილება ხოლმე საკითხები, როდესაც გეგმავენ რა როგორ უნდა გაკეთდეს. ხშირად გგონია, რომ ბავშვს შეიძლება არ ესმოდეს, იმიტომ რომ თამაშობს, ყურადღებას არ მაქცევს, კითხვებს არ მისვამს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ბავშვს რაღაცა ინფორმაციები არ ესმის. იმის სკან თავის დასაცავად, რომ ასე ყურმოკვრით ბავშვმა რაღაცები არ გაიგოს და შემდგომ არ ჩამოუყალიბდეს მას რაღაცა მცდარი წარმოდგენები ამ თავის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, ყოველთვის ჯობია, რომ თავის მახლობელმა ადამიანმა, ოჯახის წევრმა, მშობელმა უთხრას, მიაწოდოს ინფორმაცია. ზოგადად პლუსი, რაც აქვს იმას, რომ ოჯახის წევრი აწოდებს ბავშვს ინფორმაციას, არის ის, რომ მის გვერდით არის, შეიძლება აღმოუჩინოს იმ დროს, ინფორმაციის მიწოდების დროს, ემოციური მხარდაჭერა, განსხვავებით იმისგან, როცა ბავშვი მარტო არის, რაღაცები ყურმოკვრით აქვს გაგებული და რაღაცებს ფიქრობს. შეიძლება თუ ასაკი ცოტა დიდია ბავშვი და უკვე კომპიუტერი შეუძლია მოიძიოს ინფორმაცია, ვიდეოები ნახოს, რაღაცა მას სალები ნახოს, შეიძლება არასანდო წყაროებზე იყოს ეს ინფორმაციები და მთლად სიმართლეს არ შეესაბამებოდეს. და ამიტომ შეიძლება მას კიდევ უფრო ჩამოუყალიბდეს შფოთი, შიში და რაღაც არასწორი წარმოდგენები ამ თავის დიაგნოზთან დაკავშირებით. და ამიტომ ყოველთვის ჯობია ხოლმე მშობელმა გააჟღეროს, მშობელმა გაუზიაროს თავისი ემოცია, ბავშვის ემოციებიც მიიღოს და ყოველთვის ჯობია, რომ ახლობისგან მიიღოს ინფორმაცია ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. ძალიან კარგია, თუ ბავშვს მივაწოდებთ ინფორმაციას ეტაპობრივად. შეიძლება ჩვენ თვითონაც არ ვიცოდეთ ჯერ დიაგნოზი და უბრალოდ რაღაცა შემოწმებაზე მიყვავდეს ბავშვი ექიმთან, მაგრამ ამ ეტაპზეც თუ რაღაცა ჩივილები აქვს ბავშვს და დაგეგმილი არის ექიმთან ვიზიტი, მაგრამ დიაგნოზი ჯერ არ ვიცით, კარგია, თუ ბავშვს ამისთვისაც მოვამზადებთ და ვეტყვით, რომ აი მაგალითად თუ ვთქვათ ბავშვს ახველებს ან რაღაცა გულთან დაკავშირებული პრობლემა აქვს, ვეტყვით, რომ აი შენ რო გახველებს, მოდი ვნახოთ ექიმთან, იმიტომ მივდივართ, რომ ვნახოთ, რატო შეიძლება გახველებდეს, ან რომ იღლები, რატომ შეიძლება იღლებოდე და
რისი ბრალი შეიძლება იყოს. ნელ-ნელა ეტაპობრივად მომზადება ზოგადად მე მშობელსაც არიდებს იმ უხერხულობას და იმ საფუძვლად გამოწვევას, რომ ერთიანად შემდგომ დაისვას და რაღაცა ინფორმაცია მიაწოდოს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ანუ მით უმეტეს თუ ქრონიკულ დაავადებებს მოქმე ბავშვი უკვე ნელ-ნელა ეჩვევა, რომ ეტაპობრივად უწევს შემოწმებაზე სიარული ექიმთან რაღაცა ანალიზების აღება, რაღაცა პროცედურების ჩატარება და ამ ყველაფერში ბავშვიც არის ჩართული და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზოგადად აი პატარ-პატარა გადაწყვეტილებებში მიმაღებინათ ბავშვებს მონაწილეობა, რადგან უფრო მეტად კონდეთ სიტუაციაზე კონტროლის განცდა, რომ აკონტროლებენ რა ხდება და რისთვის ხდება. და შემდგომში უკვე თუ რაიმე ისეთი პროცედურებია დასაგეგმი, ძალიან ეხმარებათ ხოლმე ბავშვებს ეს ნაცნობი სიტუაცია და გამოცდილება და ის ინფორმაცია, რაც მათ აქვს მიწოდებული წინასწარ. რაც კიდევ მინდა რომ აღნიშნო, ეს არის, რომ მშობლისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ანუ ძალიან ხშირად და ძალიან გასაგები არის ის, რომ მშობელს უჭირს თვითონაც ემოციურად გადალახოს და გაიაზროს ის ყველაფერი, ანუ ბავშვის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, დიაგნოზთან დაკავშირებით ყველაფრის გააზრება არის ძალიან რთული. მაგრამ ამავდროულად არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ მშობელმა მიაწოდოს ინფორმაცია თავის შვილს, მიუხედავად სირთულეებისა და თუ დახმარება დაჭირდება, ვთქვათ, თუ რაღაცა კითხვებზე პასუხი არ ეცოდინება მშობელს, ეს არის ძალიან ბუნებრივი და შეიძლება, რომ ვთქვათ, ექიმთან კონსულტაციის შედეგად ან ერთად ინფორმაციის მოძიების შედეგად შვილთან ერთად რაღაცა კითხვებზე პასუხები მიიღონ და ძალიან ბუნებრივია. ანუ ბავშვებისთვის ხშირად ძალიან გვიჭირს ხოლმე აღიარება იმის, რომ რაღაცა არ ვიცით, ან გაგუზიაროთ ხოლმე ჩვენი ემოციები ან შიშები და ვუთხრათ, ვიცი რა, მეც ნერვიულობ, მეც მეშინია, მე რაღაცაზე პასუხი არ მაქვს. ეს არის ძალიან ბუნებრივი და ძალიან ნორმალური და ბავშვს აძლევს იმის საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტად რაღაცა კითხვები დაგისვას, უფრო მეტად გაიხსნას. კიდევ რაც მინდა რომ აღნიშნო, ეს არის, რომ განსაკუთრებით ქრონიკული დაავადების დროს არის ხოლმე, რომ ბავშვის ჩვეულებრივი რუტინა და რეჟიმი ირღვევა ხოლმე ამ მუდმივი პროცედურებით, მუდმივი ექიმთან ვიზიტებისთვის და როდესაც ეს ცვლილებები ხდება, თუ ბავშვი თავიდანვე არის ინფორმირებული, უფრო ნაკლებია სტრესის დონე და უფრო მეტად ახერხებს ამ სიტუაციებთან გამკლავებას. შემდეგი საკითხი არის, რომ თუ როგორ მივაწოდოთ ბავშვს ინფორმაცია და რას გულისხმობთ ზოგადად ინფორმირებაში და ამ თემასთან დაკავშირებით ჩაგვირთვება ლელა გააგრძელებს ამ თემას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. უბრალოდ ერთი პატარა დეტალის დამატება მინდა იმ ნაწილში, თუ რატო არის მნიშვნელოვანი დიაგნოზის საუბარი და აუცილებლად მინდა ამის აღნიშნა, რომ მშობლისთვისაც ბევრად უფრო ხელსაყრელია, რომ ადრე თუ გვიან აუცილებლად დადგება ამაზე ლაპარაკის მომენტი, შეიძლება მოულოდნელ დროს, მოულოდნელ სიტუაციაში დაგისვათ ბავშვმა კითხვები თავისი დიაგნოზის შესახებ და ეს საკმაოდ დიდ სტრესს და უხერხულობასაც იწვევს მშობლისთვის. მაგრამ ამის სანაცვლოდ მშობლებს, უფროსებს ზოგადად შეუძლიათ, რომ წინასწარ მომზადებული დახმენ ამ მომენტს, თვითონ შეარჩიან ხელსაყრელი დრო და ადგილი, სადაც დაელაპარაკებიან და ეს უფრო ემოციურად სტაბილურ გარემოს შექმნის სასაუბროდ. ეხლა რაც შეეხება იმ ინფორმაციას, რომლის მიწოდებაც გვინდა ბავშვისთვის დიაგნოზის შესახებ,
Radkmau da, mașii arunda, vigulis, hot, marto, isrom, mertresat, stau suat, pau și da, utrat, roai, șen, șenii diagnozi, aris, SDS. Ara, diagnozi, este cel care are bulis, a fost o debată definiție, ara, aris, amisuc, adgas, teli, rigi, complexuri, movlene, bisa, da, aris, aris, procedură, bi. Camuflajul chat are pa 62 de romlele scrisate tânăclaus colmi amatul diagnost. Da, telies procese bi moi azreba am informația și romazet ce hațiunge sau brebit. Da, orat rocurtia ma vnișna, vnișnelovania ro es informația mi-e totos maximalura bunebriu care moși etapa privat, movlene bis paralelurat, tucat იცოდეს რატო მიდის ექიმთან, იცოდეს რატო აწუხებს ესა თუ ის ჩივილი თუ სიმპტომი და ასე შემდეგ. Რა შეეხება მომზადებას საუბრისთვის, ანუ შობალმა წინასწარ უნდა დაგეგმოს და მოემზადოს ამ საუბრისთვის. Რა თქმა უნდა, კარგია თუ ეს ერთბაშად საუბარი არ გვიწევს და უზრუნველყოფთ, რომ ეტაპობრივად მიაწოდოთ და ბუნებრივ გარემოში ეს ინფორმაცია, მაგრამ თუ ეს ვერ მოხერხდა, ან უკვე ეს ეტაპები გავლილია და ახლა იმ მომენტის წინაშე დგახართ, რომ გიწევთ უკვე პირდაპირ საუბარი ამ დიაგნოზზე, აქაც არსებობს გამოსავალი და ახლა მე გელაპარაკებით იმ შესახებ, როგორ შეიძლება მოემზადოთ ამ უხერხული მომენტისთვის. Პირველი არის აუცილებლად შესარჩევი გარემო და მარტო ფიზიკურ გარემოს არ გულისხმობ, ადამიანური გარემოც, ანუ ვისთან ერთად და სად იქნება უფრო ადეკვატური და შესაძლებელი, რომ ესაუბროს ბავშვს. Თქვა, ეს იქნება მშობლები, და-ძმა, სხვა ოჯახის წევრები, ეს უნდა შეარჩიოს თვითონ მშობელმა საუბრის წინ. Ასევე აუცილებელია, რომ თვითონ იყოს ინფორმირებული ამ დიაგნოზის შესახებ, მაქსიმალურად მოიძიოს ინფორმაცია, ბუნებრივია ექიმისგან ისაც იღებს მშობელი ამ ინფორმაციას, მაგრამ კარგი იქნება თუ ისეთ რესურსებსაც მიმართავს, თქვათ, რაც დაეხმარება, რომ უფრო ბავშვის შესაფერის ენაზე შეძლოს ლაპარაკი ამ დიაგნოზზე. Უნდა გაითვალისწინოს აუცილებლად, რომ ისაუბროს რაც შეიძლება მარტივი ენით, გასაგებად, მოკლე ფრაზებით და თავიდან აერიდოს ძალიან რთული და ესეთი ჩახლართული ფრაზები. Მარტივად საუბარში უნდა არ გულისხმობ, რომ თავი აერიდოს ტერმინებს, პირიქით რაღაც ტერმინები კონკრეტულ დიაგნოზთან დაკავშირებით, ხშირად ესმის ხოლმე ბავშვს, იქნება ექიმთან ვიზიტისას, ოჯახში და ასე შემდეგ. Და პირიქით ეს ტერმინები უნდა განგუმარტოთ აუცილებლად, ისე რომ იყოს მისთვის გასაგები. Შობელი მზად უნდა იყოს, რომ ბავშვს შეიძლება ჰქონდეს განსხვავებული რეაქციები ამაზე. Ან შეიძლება საერთოდ ვერ შეამჩნიოს იმ მომენტში მაინც რამე კონკრეტული რეაქცია ან ემოცია. Რა თქმა უნდა, რთულია იმის განსაზღვრა წინასწარ რა ემოცია იქნება ბავშვს. Მშობლებს ხშირად ეშინიათ ხოლმე ძალიან ისეთი შიშის გამოხატვის ბავშვის მხრიდან და თითქოს იცავენ ხოლმე ამ შიშებისგან. Მაგრამ ყოველთვის ასე არ ხდება. Ზოგჯერ შეიძლება ერთი შეხედვით შეუმჩნეველი იყოს ბავშვის ემოციები და რეაქცია, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ამ შემდეგ, რაც დაელაპარაკება ბავშვს, დააკვირდეს მის ქცევას, ხასიათის ცვლილებას, შეიძლება საერთოდ საუბრისგან თავის არიდება სცადოს ბავშვმა და ამის არჩევანი საშუალებას დაუტოვეთ, რომ მისთვის როცა კომფორტული იქნება, მაშინ დაელაპარაკოთ. განსაკუთრებით ადრეული ასაკის ბავშვებში ძალიან ხშირად ჩდება ხოლმე დანაშაულის განცდა და ეს თავის ჯანმრთელობის მდგომარეობა არ იქნება სასჯელად. ეს ასაკობრივი კრიზისიდან გამომდინარეა და ამისთვის მზად უნდა იყოს მშობელი. Და გარდა ამისა შეიძლება დაიწყოს ცვლილებები ძილის ქცევაში, უმადობა და ასე შემდეგ. ანუ ეს და სხვა მსგავსი ემოციური გამოხატულებები შეიძლება მოყვეს ამაზე ლაპარაკს.
თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ თავი უნდა შევიკავოთ ლაპარაკისგან და ინფორმირებისგან, რადგანაც ამის გარეშე უფრო ანუ ემოციები არსად არ გაქრება, ინფორმაცია მაინც მიეწოდება ბავშვს ადრე თუ გვიან და აბსოლუტურად დაუგეგმავ და გაუკონტროლებელ სიტუაციაში. Da, ეს ემოციები აუცილებლად იქნება, უბრალოდ მაგ დროს საშუალება ნაკლებად არის ხოლმე, რომ ხარ დამჭერი კავდეს ვინმე გვერდით. Და კიდევ ერთი რაც ასევე რეაქცია არის ამ ინფორმაციაზე არის ხოლმე დიაგნოზთან და ამ სამედიცინო გამოცდილებასთან დაკავშირებული თამაშები. ბავშვები ხშირად გამკლავების სტრატეგიად იყენებენ ხოლმე თამაშს და ამ გზით ცდილობენ გამოკლავდნენ თავიანთ ემოციებს, ამ თავიანთ ჯანმრთელობის მდგომარეობას და ხშირად როლურ თამაშებს ირგებენ ხოლმე, მიმართავენ ხოლმე. Da, სხვათა შორის ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, ეს თამაშები ერთის მხრივ არის ინფორმატიული მშობლებისთვის და ჩვენ ამ თამაშებით შეგვიძლია რეალურად გავიგოთ მისი რეალური შფოთვები, შიშები, წარმოდგენები, დაავადებასთან დაკავშირებით და აზრები ზოგადად და მისი ცოდნა ამის შესახებ. მეორე მხრივ თამაშის მომენტი შეგვიძლია გამოვიყენოთ მასთან კომუნიკაციისთვის, რადგანაც ბავშვების ქცევის მთავარი ფორმა არის თამაში და თუ რამის ახსნა გვინდა მათთან, თუ კომუნიკაციის დამყარება გვინდა, ანუ ეს უნივერსალური ენა არის ბავშვთან საკომუნიკაციოდ და ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ, ჩავერთოთ და ანუ ეს შესაძლებლობა მაქსიმალურად უნდა იქნეს გამოყენებული და კიდევ ერთი თამაშის პროცესში ჩვენ შეგვიძლია ბავშვს რომ დავეხმაროთ ნახელოვნდეს განკლავების სტრატეგიებში. გამოხატოს ემოციებიც და ასევე ჩვენს გავუზიაროთ ჩვენი ემოციები. ეს ყველაფერი ანუ საუბრისთვის მომზადების ნაწილია და ეხლა შეიძლება უშუალოდ ბავშვთან საუბარს და პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის საუბრისას აუცილებლად იყავით გულწრფელი. ბუნებრივია ყველა ასაკის ბავშვს ერთნაირად და ერთი მოცულობის ინფორმაციას ვერ მივაწვდით. Და მათი გონებრივი შესაძლებლობებიდან გამომდინარე ინფორმაციის სიღრმისეულობა, კომპლექსურობა და სირთულე ბუნებრივია განსხვავდება. თუმცა ნებისმიერი მოცულობის ინფორმაცია, რაც უნდა მივაწოდოთ ბავშვს, აუცილებელია, რომ შეესაბამებოდეს სიმართლეს. მინიმუმ იმისთვის, რომ ბავშვის ნდობა არ დაუკარგოთ და მაქსიმალურად გავაძლიეროთ ემოციური კავშირი და ნდობა ერთმანეთის მიმართ. ასევე მნიშვნელოვანია, რომ წინასწარ დაინტერესდეთ თვითონ რა იცის ამის შესახებ. შეიძლება გქონდეს უკვე ინფორმაცია, შეიძლება თქვენ ფიქრობდეთ, რომ მანჯერ არაფერი იცის, მაგრამ რაღაცა დოზით მაინც გქონდეს ინფორმაცია, ამიტომ კარგი იქნება თუ შეეკითხებით რა იცის ამის შესახებ. კითხოთ, რომ აი რა იცი ამის შესახებ, რომ აი გუშინ ექიმთან რო ვიყავით, აი რატო ვიყავით. ან რაღაც მსგავსი კითხვები, რომ გაიგოთ მისგან ის თუ რა იცის. ხო, შეიძლება სახელწოდება დაგისახელოთ, რომ თქვათ, გითხრათ, რომ აი მე ასთმა მაქვს, მაგრამ არ იცოდეს მნიშვნელობა, რას ნიშნავს ეს ასთმა. ამიტომ მარტო ამ სახელწოდებით ნუ დაკმაყოფილდებით და უფრო სიგნისეულად ჩაეკითხეთ და დაინტერესდით, როგორი ისმის მას ეს თავისი დიაგნოზი. და გააგრძელეთ საუბარი იმის შესახებ, თუ რა პროცესები მოსდევს ამ დიაგნოზს, რა დგას ამ დიაგნოზის უკან, ამ სახელწოდების უკან. შეიძლება გქონდეს ძდარი წარმოდგენები და განსაკუთრებით იმ ასაკში თუ არო, აი რეალობას რო ვერ ასხავებენ ხოლმე ადრეულ ასაკში,
წარმოსახვებისგან და ამიტომ შეიძლება რაღაცა წარმოსახვები, ანუ წარმოდგენები გაუჩნდეს, რაღაც ფანტაზიური ან უბრალოდ მცდარი წარმოდგენები ამ თავისი დაავადების შესახებ და ამაზე თუ არ ილაპარაკებს, ამას თუ არ გაგიზიარებთ, ამან შეიძლება სერიოზულ შფოთვებამდე და სტრესამდე მიიყვანოს. და მაშინდაც რაც თქვენ ამას შეიტყობთ, მისი წარმოდგენების ამ სიცოცხლის შესახებ უკვე შეგიძლია შეესთავაზოთ. რომ შეგიძლია აუხსნათ უფრო სიღრმისეულად, უფრო კარგად და უფრო დეტალურად მისი მდგომარეობის შესახებ. და ხო აუცილებელია, რომ შეინარჩუნოთ ეს მარტივი და გასაგებიანით საუბარი, აუცილებელია დაიცვათ სიზუსტე, თანმიმდევრულობა და ნუეცდებით, რომ იმის გამო რომ ბავშვი დაიცვათ და იმის გამო რომ აი პოზიტივ კონტექსტში გაგრძელოს ლაპარაკი, რაიმე ან დამალოთ, ან ისე შეცვალოთ, რომ რეალობას არ შეესაბამებოდეს. ასევე რამდენადაც საშუალება გექნებათ, ცადეთ, რომ ბავშვს დაუტოვოთ იმის საშუალება, რომ თვითონ წარმართოს საუბარი, მიეცით იმის დრო, რომ დაფიქრდეს, მას შემდეგ რაც რაიმე ტიპის ინფორმაციას მიაწოდებ, დაფიქრდეს, გაიაზროს, კითხვები გაუჩნდეს და მიეცით წახალისეთ, რომ დასვას ეს კითხვები, მიეცით საკმარისი დრო. ეს რომ თვითონ წარმართოს საუბარი, დამატებით კონტროლის განცდას, მოვლენებზე კონტროლის განცდას ჩვენს ბავშვებს და უფრო კომფორტულად გრძნობენ ხოლმე თავს და არა თქვათ რაღაცა გამოცდილების პასიურ მიმღებად. ნახეთ, ისეთი სურათი იხატება ხოლმე და რეალურადაც ესე არის, რომ როცა ბავშვს ჯანმრთელობის პრობლემები აქვს, ის სადღაც მიყავთ, ექიმთან მიყავთ, პროცედურებს უკეთებენ, რაღაცებს უგეგმავენ და ყოველთვის არის გამოცდილების პასიური მიმღები. ამიტომ არ გამოგჩეთ ხოლმე ის მომენტები, რომლებიც საშუალებას მოგცემთ, პატარ-პატარა არჩევანის საშუალება მაინც მისცეთ ბავშვებს. მაგალითად, ერთად დაგეგმოთ ექიმთან ვიზიტი და ასე შემდეგ. რომ მინიმალურ დონეზე მაინც რაღაც გადაწყვეტილებები მიიღოს თვითონაც და აი ცოტა აქტიური იყოს, აქტიური მონაწილე იყოს ამ პროცესების და არა მარტო ესე პასიური მიმღები. კიდევ და კიდევ ემოციებს მიუბრუნდები უკვე უშუალოდ საუბრის ნაწილში, რა უნდა გაითვალისწინოთ, ეს არის, რომ იყავით ღია და მიმღებლური ბავშვის ემოციებისადმი. ხშირად ბავშვის ემოცია არარეალურად ეჩვენებათ ხოლმე უფროსებს და რაღაც მარტივი პროცედურის დროს ან მარტივ სიტუაციაში, როცა კივნეული არაფერი ელოდება და დისკომფორტსაც არაფერი უქმნის ერთი შეხედვით, მშობლები ხშირად ეუბნებიან ხოლმე, რომ აი არაფერს გიკეთებენ, საშიში არაფერი არ არის, არ გეტკინება. ეს სამივე ფრაზა ბავშვებისთვის არის აბსოლუტურად არაფრის მომცემი, პირიქით დამაბნეველი არის, ინფორმაციის ვაკუუმში ამყოფებთ ბავშვებს და ეს არაფრის გიკეთებდა ნუგეშინია მათთვის საერთოდ არ მოქმედებს დამამშვიდებლად. ამის ნაცვლად უმჯობესი იქნება, რომ მიიღოთ ეს მისი შიში, აღიქვათ რეალურად. რეალური მიზეზი არსებობს თუ არა ამ შიშის, ის ბავშვი რეალურად განიცდის ამ შიშს მიუხედავად იმისა. ამიტომ აუცილებელია, რომ აღიაროთ ეს ბავშვის ემოციები და ეს საშუალებას მოგცემს, რომ აი დასაბამი მივცეთ ემოციურ ხარდაჭერის პროცესს და არ ჩავკეტოთ ამ ემოციების გამოხატვის მომენტი, იმიტომ რომ ჩვენ თუ ვეტყოთ, რომ ვისაშიში არ არის, რა გატირებს ამ ხალხს, გოგო ხარ, ამ ხალხს ბიჭი ხარ, ამის შემდეგ შეიძლება დავბლოკოთ ბავშვების მხრიდან ემოციის გამოხატვა და მას უბრალოდ აღარც ჰქონდეს სურვილი და ჩათვალოს, რომ აი მაინც არავინ ჩათვლის რამე და ამ ემოციას და არ გამოხატოს. ასევე მნიშვნელოვანია, რომ თქვენი ემოციებიც გაუზიაროთ. რადგანაც არ არის, ანუ არ არის სწორი, როცა ფიქრობთ, რომ უმჯობესია დავმალოთ ბავშვებთან ჩვენი ემოციები.
პირიქით, რაც უფრო გულწრფელები ვიქნებით, რაც უფრო ღია ვიქნებით ბავშვებთან, ჩვენი ემოციების ადეკვატურად გამოხატვით, რომ დავასახელო, რომ ეხლა მე მეშინია, ეხლა მე ვღელავ, ეხლა ძალიან შფოთავ. Ამ ემოციების გამოხატვით ბავშვს ვასწავლით, როგორ გამოხატოს ეს ემოციები და უფრო თანაბარი ხდება ურთიერთობაც. Ხო, აუცილებლად გამოიყენეთ ხოლმე ის მომენტები, როცა ბავშვი თვითონ გეკითხებათ, თვითონ ცდილობს, რომ გაარკვიოს მეტი ცნობის მოყარეობას და ინტერესს გამოხატავს. აუცილებლად გამოიყენეთ ხოლმე ის მომენტები იმისთვის, რომ აი ესე დაგეგმოთ და აწყოთ ეს საუბარი უფრო ბუნებრივ და უფრო და მისი მხრიდან დაინტერესებულ სიტუაციაში და არა მხოლოდ მაშინ, როცა თქვენ ხართ ამისთვის მზად. ანუ შეეცადეთ, რომ ერთ ის მხრივ თქვენს როცა ექნებით მზად მაშინ ელაპარაკოთ და მეორეს მხრივ თვითონაც მიეცით ამ არჩევანის საშუალება, რომ არის თუ არა მზად ამაზე საუბრისთვის. და ბოლოს, რასაც კიდევ მე მგონი იაკომაც აღნიშნა და მაინც დავაზუსტებ, ეს არის, რომ არ არის აუცილებელი მშობელს ყველა კითხვაზე ქონდეს პასუხი. ხშირად არის ხოლმე, რომ უფროსებს არ გვაქვს ბავშვების კითხვებზე პასუხი. ეს აბსოლუტურად ბუნებრივია და ამის ახსნაც გულწრფელად შეგვიძლია ბავშვებთან და შეგვიძლია შევთავაზოთ, რომ იცით რა, მე არ ვიცი ამაზე როგორ გიპასუხო, მაგრამ მოდი ერთად მოვცემოთ ამაზე პასუხი. მოდი ექიმთან რო მივალთ, შეგვიძლია შევეკითხოთ, მოდი ჩავიწეროთ, რო არ დაგვავიწყდეს. ან მოდი ინტერნეტში მოვცემოთ. უკეთესია თუ ერთად შესთავაზებ, რომ ერთად მოძებნოთ პასუხები, ვიდრე წავიდეს და მარტო დამოუკიდებლად ეძებოს უთქვენოთ უფროსის გარეშე, როცა გვერდით არავინ ეყოლება მხარდამჭერი და გარდა ამისა დაცულიც არ იქნება იმ ზღვა მასალისგან, რომელიც ინტერნეტში დევს და ხშირად სიმართლეს არ შეესაბამება. ახლა მოდით ახლა იაკო განიხილავს ასაკობრივად უფრო დეტალურად რისი თქმა და როგორ შეგვიძლია ბავშვებისთვის. Მოკლედ მინდა შევეხო ანუ თვითონ უშუალოდ მომზადების თემას და ვეცდები რომ ასაკობრივად გითხრათ ძალიან მოკლედ კონკრეტული მაგალითებით როგორ შეიძლება მოამზადოთ ბავშვი ასოკადათ ბავშვების მომზადებაზე რომ საუბრობთ ხოლმე გულისხმობენ როგორც წეღანაც აღნიშნა რომ რატომაც პატარა ბავშვებს არის მით ვერ გაიგებენ მაგრამ ეს ასე არ არის მინდა ყურადღება გავამახვილოთ შვილებზე და ასე ვთქვათ მობაჯბაჯი ასაკის ბავშვებზე სადღაც 3 წლამდე ბავშვებზე რომლებსაც შეიძლება კონკრეტულად რაღაცები ვერ მოუყვეთ ესე და ვერ აღუხსნათ და ისე ვერ დაველაპარაკოთ როგორც ვთქვათ 11-12 წლის ბავშვებს, მაგრამ ამასაკში ძალიან მნიშვნელოვანია შეგრძნებების გახმოვანება და მოვლენების გახმოვანება. თუ რას ვაკეთებთ ეხლა, ვთქვათ, შეგრძნებებით რომ გაუხმოვანთ, რომ ეხლა ცივი სველი ბამბით უნდა გაგიწმინდო, ეხლა სიცხე უნდა გაიზომო და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია თუ ამ პატარებს განსაკუთრებით ეს 2-3 წლის ბავშვებს ექნება შესაძლებლობა, რომ სამედიცინო აღჭურვილობით ითამაშონ, ოღონდ ეს სამედიცინო აღჭურვილობა, რა თქმა უნდა, უნდა იყოს მათთვის უსაფრთხო, მაგალითისთვის შეიძლება იყოს ხელთათმანები, შეიძლება იყოს ნიღაბი, ექიმის ქუდი, სათამაშო ნამდვილი, ოღონდ სათამაშოთ რომ მივცეთ ნემსი წვერის გარეშე, რომ მისთვის ეს ნივთები იყოს უფრო ნაცნობი და შეეძლოს მათთან შეხება და მათი გამოცდა. შემდეგ ასაკ შევეხები, ეს არის 3-5 წელი, როცა რაღაცა წარმოსახვები შემოდის და ცოტა ბუნდოვანია. მარტივი განმარტებები უნდა მივცეთ მათ და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ასაკში თამაში, როგორც ლელა აღნიშნა, ზოგადად თამაშს ძალიან დიდი დატვირთვა აქვს და ძალიან დიდი და საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია შეიძლება მივაწოდოთ თამაშით. ხშირად ვიყენებთ ხოლმე
ექიმობა ნას თამაშს რა დროსაც ეცნობიან ამ სამედიცინო მასალებს, აი ესეთი თეთრი თოჯინები ყოს, რასაც აქვთ საშუალება რომ გაუკეთონ ნემსები, აუღონ ანალიზი, გაუზომონ წნევა, ის მარტივი პროცედურები, რაც ყოველთვის ნებისმიერი ვიზიტის დროს უმეტეს შემთხვევაში ყველას გვიწევს, დიდსაც და პატარასაც გაკეთება. ამ დროს, ამ ეტაპზე, ანუ 3-დან 5 წლამდე ბავშვები კონკრეტული გამოცდილებით იაზრებენ თავიანთ მდგომარეობას და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი კონკრეტული რაღაცები აღვხსნათ და ეს ინფორმაცია არ უნდა იყოს ძალიან დიდი ასაკიდან გამომდინარე. შემდეგ შევეხები 6-დან 11 წლამდე ბავშვებს, სადაც ისევ მნიშვნელოვანია ძალიან თამაში, მაგრამ ამ ეტაპზე უკვე 6-დან 11 წლამდე ბავშვებს შეუძლიათ უკვე გააკეთონ, დააკავშირონ რაღაცა ორი მოვლენა ერთმანეთთან და შეგვიძლია რომ სპეციფიური ინფორმაციაც მივცეთ დაავადების შესახებ, მაგალითად თქვა თუ რაიმე გულის პრობლემა აქვს, რაიმე თანდაყოლილი მანკი აქვს, მარტივად შეგვიძლია ვუთხრათ, რომ აი შენ გულს დახმარება ჭირდება იმისთვის, რომ უკეთესად იმუშაოს. აკავშირებს იმას, რომ სისხლის ანალიზს რო იღებს, ეს რისთვის არის, რომ მერე შემდგომ ექიმმა დაათვალიეროს ეს სისხლი და ან წამალი დაუნიშნოს, ან პირიქით წამალს რომ სვამს შეამოწმოს ამ სისხლის ანალიზით, როგორ მოქმედებს ეს წამალი. და 12-დან 18 წლამდე ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ვთვლით, რომ დიდები არიან, კიდევ ინჯერებსაც ძალიან მოწონთ ხოლმე ექიმის როლის მორგება, ექიმობანას თამაში, გამოცდილების მიღება და ეს ყველაფერი ძალიან ეხმარებათ გამკლავების სტრატეგიების შემუშავებაში და რომ დახელოვნდნენ და თვითონაც ანუ კონტროლის განცდა ჰქონდეთ. ანუ 12-დან 18 წლამდე უკვე შეუძლიათ რომ გაიაზრონ რა უნდა გააკეთონ იმის თავისი ჯანმრთელობის თვის, რისი გაკეთება უწევთ, რა რატო კეთდება, რა შეზღუდვები შეიძლება ჰქონდეთ, რისი გაკეთება არ შეიძლება და ასე შემდეგ. და ანუ მათთან უფრო შესაძლებელია უკვე ასაკიდან გამომდინარე, რომ კომპლექსური ინფორმაცია მივცეთ, კითხვებიც უფრო მეტად წამოვა, დიდი ბავშვებისგან უფრო სპეციფიური კითხვები წამოვა, იგივე შეზღუდვებთან დაკავშირებით. და ძალიან კარგი მაგალითია ერთი, გოგონა რომელსაც ეპილეფსია ჰქონდა, თავისი კალათბურთის თამაშებს არ გეგმავდა ხოლმე კლუბის დღეებში, იმიტომ რომ თვითონ იცოდა რომ თუ კრუნჩქვა დაემართებოდა, ანუ სკოლაში ვერ მართავდნენ და ამიტომ თავის თამაშებს გეგმავდა ხოლმე შაბათ-კვირას. ან ისინი უფრო უკეთესად მართავენ სიტუაციას, როდესაც ყველაფერი იციან. ამით დავამთავრებ მოკლედ და ლელა თუ დაამატებს რამეს ორი სიტყვით, შემდეგ დაგემშვიდობებით. ლელა ხმა არის მის ბოდიში? უკაცრავად. მე მგონი ყველაფერი ვთქვით, რისი თქმაც გვინდოდა ამ ლაივში, უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა დავაზუსტო, რომ არსებითად მნიშვნელოვანია ბავშვთან გულწრფელად და ესე ღიად საუბარი, როგორც ინფორმაციულ ნაწილზე, ასე ემოციურ ნაწილზე. მიმართა მშობლებს და უფროსებს, რომ აი ნუ შეგეშინდებათ ბავშვების მოსალოდნელი რეაქციის, თუ ხელმისაწვდომია, რა თქმა უნდა კარგი იქნება თუ და მიმართავთ ამ დროს ფსიქოლოგს. ზოგიერთ კლინიკაში არის კიდეც ფსიქოსოციალური სერვისი, რომელიც ზრუნავს ხოლმე ასეთ დროს მშობლებზე და ბავშვებზე, მაგრამ თუ ეს სერვისი თქვენთვის ხელმისაწვდომი არ არის, შეეცადეთ გამოიყენოთ ჩვენი რეკომენდაციები, გამოიყენოთ სხვადასხვა საბავშვო რესურსები, ვიდეო მასალები, ფოტო მასალები და აუცილებლად ისაუბროთ ბავშვებს თავიანთი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ყურადღებისთვის, დაგემშვიდობებით.